პრეზიდენტი არის ქვეყნის მეთაური და წარმოადგენს საქართველოს საგარეო ურთიერთობებში, ხოლო პრემიერმინისტრი ახორციელებს ქვეყნის საშინაო და საგარეო პოლიტიკას. თქვენი აზრით, ვინ უნდა მოაწეროს ხელი ასოცირების ხელშეკრულებას? იქო პრეზიდენტი თუ პრემიერმინისტრი? არ ვიცი, ალბათ ბადა პრეზიდენტი. პრეზიდენტი ალბათ. ჩემ ესთეს. თო ასოცირების ხელშეკრულებას ალბათ პრეზიდენტმა უნდა მოაწეროს. არც ერთ ბარ უნდა მოაწეროს ხელი. სისწორედ ვთქვი. აუ შემი არის პრემიერმინისტრი. ალბათ პრეზიდენტი. უფრო პრეზიდენტს ვფიქრობ. პრეზიდენტი. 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 პრეზიდენტმა უნდა მოაშორეს. ეგ რა პრეზიდენტი? არავინ არაფერს არ ეკითხება და რა. მე თავმოყარეობის ამბავი. რა მნიშვნელობა აქვს მოაწეროს? პრეზიდენტმა უნდა მოაწეროს. ეხლა პრეზიდენტს მე გქონი მე უფლება მოსელება არა. შეფარობის მეტოვებას რომ მოაწეროს? დიახ, შეიძლება არა. მაგას გამათი კიდე ევროპაზე მოვატრებ.